Удаутаса да учамчираши Русет самхадро базеби шекнас Русдгэс Брюсселши Сакартвело НАТОС комиссии схдома НАТО Сакартвелос партнеробис ყოველწლიურ ნაციონალურ პროგრამას განიხილავს. Რუსეთი იმეციტოვებს რომ ალიანსისთვის პრიორიტეტული НАТО რუსეთის თანამშრომლობის აღდგენის საკითხი იქნება, მაგრამ იმისთვისაც ემზადება რომ წინ აღუდგას ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის თანამშრომლობის გაგრძელება საქართველოსთან. დაგეგმილია ქართული დელეგაციის შეხვედრა ნატოს გენერალურ მდივანთან. Схდომა საქართველოს დროით 6 საათზე დაიწყება. ბაკო ავალიანი საუბრობს ტელეფონით ბრიუსელიდან. Რამდენიმე საათში დაიწყება საქართველოს საგარეო და თავდაცვის მინისტრების შეხვედრა ამერიკის მუდმივ წარმომადგენელთან ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსში. ამ შეხვედრის შემდეგ გაიმართება პირისპირ დახურული საუბარი ნატოს გენერალურ მდივანთან იაბდეხოვ სერფესთან, რის შემდეგაც შედგება უკვე ნატო საქართველოს კომისიის მესამე სხდომა. ამ სხდომაზე განიხილება ერთადერთი მთავარი საკითხი, როგორ იქნება სამოქმედო გეგმა საქართველოსა და ალიანსს შორის. საქართველო მიიღო ნაციონალური ყოველწლიური პროგრამა და სწორედ ამ პროგრამის დეტალების დაკონკრეტება მოხდება. ასევე საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა იქნება რუსეთის სამხედრო ბაზების განლაგება აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, როგორც ყოველსათვის კარგად არის ცნობილი, ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი აპროტესტებს რუსეთის მიერ სამხედრო შეიარაღების შეტანას ამ რეგიონში. ნატოში აცხადებენ, რომ ამით რუსეთის ფედერაცია არ ღვაწ არაერთ შეთანხმებას, მათ შორის ყველაზე მთავარ და ყველაზე მტკივნეულს ალიანსისათვის ჩვეულებრივი შეიარაღების შეზღუდვის შესახებ ხელშეკრულებას. რუსეთიდან ტელეფონით ვაკო ავალიანი საუბრობდა. რუსეთი ევროპას ემუქრება. აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში სამხედრო კონტინგენტის განთავსებით კრემლის საერთაშორისო კანონმდებლობის დარღვევას და დასავლეთისთვის ახალი საკუთარი წესების თავს მოხვევას ცდილობს. რატომ კასრად უნდა მოსთხოვოს რუსეთს შეაჩეროს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში ბაზების განთავსება, ასეთ განცხადებებს აკეთებენ თბილისში ნატო საქართველოს კომისიის ხდომამდე რამდენიმე საათით ადრე. ექსპერტები და პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ ქართულმა დელეგაციამ ნატოს წინაშე ეს საკითხი კატეგორიულად უნდა დააყენოს. ნატო საქართველოს კომისიის ფარგლებში საქართველოს მიერ გადადგმული წინგადადგმული ნაბიჯების განხილვა. ანუ იმ მიმართულებით იმ რეფორმების სფეროში, რომელიც კიდევ უფრო დაახლოებს საქართველოს ნატოსთან. ანუ ჩვეულებრივი ესეთი შეხვედრა, რომელიც გულისხმობს ნატოს და საქართველოს ერთობლივ შეფასებას იმ ნაბიჯების, იმ რეფორმების, რომელიც საქართველოში ტარდება. საუბარი არის განსაკუთრებით ოჩამჩირეში სამხედრო საზღვაო ფლოტის განთავსებაზე. რაც სადაც მათ შორის იქნება ბირთული რაკეტების ასე ვთქვათ მატარებელი წყალქვეშა ნავების განთავსება, რაც რეალურად არის სერიოზული საფრთხის მატარებელი მთლიანად ევროპისთვის. ამიტომ ამ კონტექსში ეს პრობლემა ეხება არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად ნატოს და ამ კონტექსში ჩვენ თავის მხრივ უნდა დავაყენოთ საკითხი, რომ ნატომ და ნატოს გენერალურმა მდივანმა მწვავედ დააყენოს ეს საკითხი კრემლის წინაშე.